გულის უკმარისობის გამო ყოველ დღე თითქმის იყო სასწრაფოდ ჩვენთან. სატურაცია ჰქონდა 82. სულ სჭირდებოდა ჟანგბადი. სიცოცხლის ბოლომდე უნდა იხმაროს ეს აპარატი ჟანგბადის 10 ლიტრიანი. ჰქონდა აღებული ქირით. ერთი თვის განმავლობაში იდოს, ანუ იდგა სახლში, მერე უკვე ვერ გადავიხადე. ძალიან სწრაფად რეაგირება მოხდა ფონდიდან, ძალიან სწრაფად შეგროვდა თანხა და ეხლა გვაქვს უკვე ეს აპარატი სახლში და დედაჩემი გრძნობს თავს ბევრად უკეთესად. სუპერსატურაცია 97. რადგან დედაჩემი დიდი წონის ქალბატონია დაავადების გამო, დედაჩემს აქვს ლიმფოსტაზი და მაგიტომ აქვს სპილოს დაავადება. ვერ დგებოდა ამ ჯივანიდან. ფონდმა მაჩუქა თქვენი დახმარებით ისეთი კარგი საწოლი, სამედიცინო საწოლი. უფრო განიერი არის ეს, უფრო ადვილად შემიძლია დავეხმარო ადგომისთვის. მეგობრებო, აი ნახეთ, დედაჩემი ოდნავ უკვე შეიძლება რომ აი ადგება ჩემი დახმარებით. დღეს მოგვიტანეს ისეთი ლეიბი. ძალიან ბედნიერი ვარ, უღრმესი მადლობა. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა. თქვენ ძალიან კეთილი ხალხი ხართ. ნუ ყველა ვინც დამეხმარა, გაიხარეთ და სულ კარგად, ბედნიერად იყავით. ჩვენგან, ჩემი ოჯახისგან ძალიან დიდ მადლობას გიხდით. ეს არის სპრეი გულისთვის და ბრონხებისთვის. ღირს საკმაოდ ძვირი. ძალიან გვჭირდება ეს. სასწრაფოდ დედაჩემს სჭირდება კატე, გულმკერდი. გულის კედლები არის გადიდებული. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.